დღეს გასაგებად გარვაცხადე და რამდენიმე საათში ჩვენ აი არ მაქვს ეკა საუბარს არ მაქვს ნიქსონ ცენტრში გონია თავი ხო გახსოვთ 2005 წელში რომ შევხვდით ნიქსონ ცენტრში სადაც თქვენ გამოდიოდით სააკაშვილის ხელისუფლების დამცველად მაშინ სააკაშვილი ყიდიდა რუსეთზე გაზპრომის მილს რომელიც მე ჩავშალე მაშინ თქვენ და ქალბატონი ბარანი ბრაიზას მეუღლე იქ აწყობდით სერიოზულ აქციებს და სერიოზულ აი სამტრედეში რომ დაიქირავებენ მოტირალ ქალბატონებს აი ისეკიოდით მე რე გავარდი თეთრ სახლში და თეთრი სახლიდან მივიღე მე რე წერილი რომ აღარ შეხვდებით სანამ ბოდის არ მოიხდი რომ მიხეილ სააკაშვილს სადამ ჰუსეინი უწოდეთო აი ჩვენ ხო ვიკამათეთ მაშინ რა გაქვს საკამათო ეხლა ვერ გავიგე